გამარჯობა, დღეს მინდა ვისაუბრო კომიქსებზე, კერძოდ ანიმაციურ ადაპტაციებზე შესანიშნავი კომიქსების. რა თქმა უნდა, დისიზე ვსაუბრობთ. დისის უფრო კარგი კოლექცია აქვს, ანიმაციებში, თამაშებში შედარებაც არ არის. მაქვს მარველის ფილმების და შოუების ერთად იყო დიდისია და ტირლისტი, თუმცა გამოხმაურება არ ჰქონდა. დისისიც მაქვს საკ ფილმებზე, შოუები ვერ ვნახე. ანიმაციური სერიალებიც არ მინახავს, ჯერ ბევრი არ ვეწებე. ყველას დიდი ტირლისტი, რაც შემხოდა ფილმების ანიმაციურ ნახე, ეს კომიქსები არის ბევრი, რომელიც კარგადაც ვიცი, რომელიც არ ვიცი შესაბამისი შეფასებებიც მაქვს. მოდი დავიწყოთ. გირჩევთ ჩემ ორ ვიდეოს საკ მარველის და დისისზე, რომელიც კომიქსებზეც მაქვს, ასევე ფილმებზეც და შოუებზეც, ცალცალკე ერთადაც განვიხილავ ალბათ და შევადარებ. თუმცა ესეთ ვიდეოები მეწევება ხოლმე, იმიტომ რომ ბევრს საუბრობ, ამიტომ დავიწყებ და სწრაფად შევაფასებ. არა უშავდა, უბრალოდ ანიმაცია რომ იწვის. Crisis on Infinite Earth ძალიან მაგარი კომიქსებია, როგორც ვიცით. გადმოთ, აი 2009 წლის ვერსიას თუ არ ვცდები და მაინც კარგია. მე ის ჩავშვი ჩასის ლიგაზე unlimited სერიები, რა თქმა უნდა, საუკეთესო შოუ არის ზოგადად Super Gmirs ჟანრშიაც კი გამოსულა ანიმაციური შოუ. თუმცა ეს ფილმიც მომწონს. Batman Year One, Frank Miller-ის შესანიშნავი კომიქსი, ესეც ძველი ანიმაცია ცოტა, მაგრამ ყველას გირჩევდით. Long Halloween ორ ნაწილად რო გაყვეს, ცოტა Jeff Lobby-ის ცოტა უცნაურია, მაგრამ ნუ ეი პირველიც მომწონს და მეორეც, მაინც დარკი სხვათა შორის აპოკალიფს ვორი მომწონს, მაგრამ აი ანიმაციებიდან და ცოტა ანიმაცია ან გადმოტანის პრობლემა თუ მაქვს, ამურში ჩავსვამ ხოლმე. ვანდრო მენი ჩემი აზრით უკეთესი ისტორიალანი შეიძლება გადმოსულიყო. ტინტიტანებს ჩემთვის გასართობია, ანუ სერიები უფრო მომწონს ვიდრე ფილმი, რომელიმე რამდენიმე ფილმია. ტინტიტანები მომწონს, ჩასის ლიგას და ცოტა ისეთი ის აქვს სტორილაინი, შეცვლილი არის კომიქსებიდან. თუმცა ვიხილავდი დიდ ეკრანზე, რა თქმა უნდა, ტინტიტანებს და შოუც არის. არა უშავ და თავიდან სეზონებს მერე, ეს სადღაც ბე იქნება ეს შეფასება, ანიმაციან გადმოტანის პრობლემა ამურში. ლეგო ბეტმენი ყოველთვის მომწონდა, ჩემთვის გასართობად ეი არის, მოდი აქ იყოს. Under the Red Hood, ეს კომიქსი და ეს ანიმაციური ფილმი, ორი აზრი არ არსებობს. Long Halloween, ორივე ნაწილი, ცალსაკი არც ახსოვს ერთი რო ისტორია ვიცი როგორც რო წავიკითხე. Injustice უკეთესად, აი CGI პრობლემა ნამდვილად აქვს. თამაშის ლორი და თამაშის ზოგადად storyline-ის და სიუჟეტი როგორც ვითარდება, იმდენად ორიგინალური ბერ კომიქსას მერჩენია და ჩემთვის კენონია და Rebirth-ის და New 52-ის დაიწყო, რომ კენონად იყო მიღებული. თუმცა აქ შევსვამდი, იმიტომ რომ აი მართლა CGI-ის პრობლემა ჩემთვის არ არის. უკეთეს შეიძლება გადმოსულიყო Justice League-ის ისტორია. უკეთესად უბრალოდ ანიმაცია არ მომეწონა. Ну, Beyond-ი მომწონს, ამ ფილმს არ აუშავს, თუმცა Batman Beyond-ს ვიხილავდი შოუს სახით. აი სიტყვაზე HBO-ს შოუ, როგორც ვიცით, Warner Brothers-ის ან DC-ს უფლებები აქვს HBO-ს, HBO Max-ს. ბევრი პერსონაჟის, ამიტომ ვიხილავდი HBO Max-ზე აუცილებლად. მოდი აქ ჩავსვამდი. Oh, Frank Miller-ის Dark Knight Returns-ზე მოვიდ. ხა Dark Knight Returns, ვინც იცის კომიქსი, იცის, რომ Batman vs Superman-ის დაახლოებით loosely based არის ამ კომიქსზე. Zack Snyder-ს ეს ჰქონდა იდეაში და რა თქმა უნდა ესია. ორივე ნაწილი, აი ვერ ავწდებით, აი Frank Miller-ი როცა წერს Batman-ს, ყოველთვის ძალიან მაგარი. აი ძველი Batman-ი ანიმეტი სერიოზი ფილმი Phantom-ზე ძალიან, აი ესია, უეჭველად. ანუ საუბარი საჭირდება. აი New 52-ის run-იდან, ეხლა რაც 2010-იანებში იყო, Rebirth-ამდე Batman-ის და Robin-ის ისტორიები ყოველთვის მომწონს. აი Batman-ის ტრილოგია თითქოს Robin-თან ინტერაქციაში, ბოლოს Damian Wayne-თან ერთად, ჩემთვის ეია. Just paradox-ი უკეთესია, რა თქმა უნდა, კომიქსები, მაგრამ ფილმი საერთოდ სხვა იყო. ალბათ როგორც Marvel-ი აკეთებდა, ასევე DC-მ გააკეთა, რომ ფილმებმა როგორც მისცა საშუალება, ისე გადმოიტანეს, ხო? ხო, Flashpoint-ის პარადოქსი, კომიქსი და ეს ანიმაციური სერიაც, კერძოდ, ჩემთვის ეს Doom-იც საკმაოდ საინტერესო იყო.
ძირითადად დიდი განსხვავება არის კომიქსებს შორის და კარგი ანიმაციაა. ეს New 52-ა 52 ახალი society არაუშავდა. კეთესაც შეიძლება ჯასის სოციის განტანა. ჰაში. აი, რაღაც მომენტში ვფიქრობ, რომ კომიქსი ჯობდა. თუმცა რთულია ზოგადად. Ну, ანიმაციური სერიალები და ფილმები ყველა კარგი აქვს. DC-ს, უბრალოდ კომიქსები და მატერიალი უკეთესია. და არ ვაკნინებ არანაირად. კომიქსებს არ შევადარებ და ჩემთვის ჰაშის ისტორია ძალიან საინტერესოა. Mr. Freeze-ი ყოველთვის მომწონდა. ახლა არ უყურებდი უბრალოდ. CGI-ს პრობლემაცაა, მაგრამ ზოგადად Superman-ს Doomsday მომწონს. ეი არ ჩემთვის იმის მიუხედავად ცუდი შეფასებები აქვს, ზოგადად Superman-ზე ანიმაციური ფილმი იქნება თუ სერიალი, ბევრად უფრო მარტივი გადმოსატანია, მე მგონი, ვიდრე დიდ ეკრანზე. Dark-იც აი ეს ტიტანებია, ბოდი შეამერია, მე მგონი. ტიტანების აი Judas Contract ეს რამდენიმე წელიწადში გამოვიდა, თუ არ ვცდები. ჩემთვის კარგი იყო, ალბათ A-ში არ შევსვამდი. ტიტანების ისტორიები უკეთესის არსებობს. მომწონს Nightwing-ი რო არის ლიდერი, Red Sonsაც არაუშავდა. კომიქსი მართლა ჯობდა რა, უბრალოდ კომიქსში უკეთესია ბევრი. სწველი არის ალბათ 60-ზე ეს მართლა აქ უნდა. Ну, ორიგინალურობით ალბათ აქ, მაგრამ უბრალოდ ჩემთვის არ არის. Atlantis-იც მომეწონა. ეს ახალი 12-ია. ვიყურებდი შედარებით კარგი ანიმაცია. თუმცა ისტორიის პრობლემა ბოლომდე რო გადმოცე 120 წუთში, როგორც ვთქვი, ანიმაციური ფილმები უფრო მოკლე არის. ნოვის გავიმეორებდი, აი არ მომწონს CGI აქ. მის მიხედავთ რომ ახალი არის, ცოტა უცნაურია ჩემთვის. ბიზარო Cyborg Superman და ეგეთი აი ზოგადად Superman-ის ყველა storyline-ი საინტერესოა თუ კარგად გადმოვიტანთ. მოდი აქ ჩავსვამ, რაც ბეს იმსახურებს. ხო ვერ ვიხსენებ ეს რომელი არის. ა Superman-ის ფილმო უეჭველი სადღაც აქ. მაჩემთვის არ არის ეს გამორჩეული. Ну, Hal Jordan-ის Green Lantern-ზე უკეთესიც შეიძლება, იმის მიუხედავად ჯონ სტუარტი მირჩენია, იმიტომ რომ Justice League-ის, ну, საინტერესო Green Lantern Corps-ი, ყოველთვის საინტერესო მწვანე ლანტერნების ისტორიები და კომიქსები ზოგადად ჩემთვის ყოველთვის საინტერესოა, თუმცა ანიმაციურ ფილმებში როცა ცალკე არის, კარგად არ გადმოდის ხოლმე. ჩემთვის ესეთია. არა უშავდა. ვფიქრობდი აი სადღაც ბოლო წლებში ერთ-ერთი საუკეთესო იყო. გამიმეორებ Teen Titans არ უყურებ, აპოკალიფსი მომეწონა, ის მინიმუმ ისახურებს. ზოგი აი კონსტანტინი ფილმიც მომწონს, კი ანუ რევსი რო თამაშობს. სერიალიც კარგი იყო, ერთი სეზონის მეგრემ დაკანსელდა, შეწყვიტეს. თუმცა ну, არა, კარგია, ცუდი არა. Legos, ну, არა უშავს, ან Legos, ან კარგი არის, ჩასტი კარგი იყო, უფრო ჩასვალდი. გასართობია Dark-ი, აი კონსტანტინის და Justice League-ის აი მაგიისა და მთავარი main character-ების, ანუ Justice League-ის გადაკვეთა, აი ეგ ძალიან მომწონს, აი სიტუაციაზე Batman და კონსტანტინი ერთად უკვე ძალიან მაგარი დუოა, ხო? ჩანაჩემს, ეი. Hey bro. ასე გასაკ. Raise Infern მომწონს, მაგრამ ანუ ისეთი არაფერი. როგორც გამიმეორებ Batman-ის და Robin-ის ტრილოგია, აი როცა დაიწყეს 2010-იანებში, საინტერესო იყო. გამიმეორებ, რომ იმსახურებს ზოგადად ხუთი Robin-ი ყავდა თუ არ ვცდები, თუ კენონი არის მეხუთეც, 4 მაინც Batman-ს და ყველა საინტერესო იყო ჩემთვის. Brave and Bold-ის სერიებიც მომწონს და ფილმს, ну, არაუშავს, მაგრამ გასართობია რა. Ну, Killing Joke-ი რო ძალიან მაგარია, ეჭვი არ გვეპარება. Comics-ს ბევრად ჯობს, უბრალოდ, ანუ ანიმაციური სერია რაღაც CGI არ ვიცი, ზოგადად ნახატების პრობლემა მაქვს ხოლმე ანიმაციურ ფილმებში. ხანდახან ცოტა უხეში არის თვალისთვის კომიქსი, როცა ძალიან ბუნებრივად და ნატურალურად მიედინება, ხო? გადაშლის დროს იმის მიუხედავად, რომ ონლაინ და პირადულ საიტებზე კითხულობ თუ უყურებ ყველაფერს. მომეწონა ეს Super Dogs თუ რა ქვია, Super Pets, ხო? კი ანუ ახმოვანებს თუ არსები როკი, კევი არ და ძაა ეს გასართობი იყო. ეს ახლა ბესი მსახურებს. Ну, გასართობად ეიც არის ალბათ. ჩემთვის ეიც შეიძლება თუ Face-ი
სადღაც აქ. Fan 5-ი, Hata 5-ი არა უშავდა. მოდი აქ ჩავსვათ. აი, იმეორებ, რომ წონე ლანთერნებს იგივე პრობლემა აქვს Flash-ის სადღაც აქ. ეს არის Unlimited Justice League სერიის spin-off-ი ვით. თუმცა ზოგადად ყოველას გირჩევთ, რომ შოუს უყუროთ 2000-იანების Justice League-ს. Doomsday, როგორც გამიმოვა, ძველი Doomsday ძალიან მაგარია, სადღაც ბესი მსახურებს. Ну, ჩემთვის ეიც არის საინტერესოა ზოგადად ის Superman-ის ყველა ისტორია Doomsday-სთან ერთად, რა თქმა უნდა. Deathstroke-ის ორიგინალი Deadpool-ის. უკეთესი შეიძლება. Batman-ი და კუნინძები. მომწონდა. კომიქსი უკეთესი არის, ვერ ვიტყვი, კომიქსის წავიკითხე, ცოტა უცნაურია, მაგრამ CGI არ მომწონს აქ, რეალურად ეგ პრობლემა მაქვს. არა უშავდა კომიქსებს, საინტერესო იყო კროსოვერი. ჩემთვის აქ. ვორიც Justice League-ის ისტორია ყოველას ვისაც მომწონს, ზოგადად რთული არის 7 ღმერთისებრი ბეტმენის გამოკლებით გმირის რაღაც საერთო მისიაზე შეკრება და აი ვორი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, რადგან Doomsday-იც არის. Doomsday მართლაც რო ღირებული ოპონენტია Justice League-ის. ეი, ჩემთვის. ეს უსაც ქვაძი არის თორს არკამი, ბეტმენის არკამი, არა უშოდა. ეი, იგივე ანიმაციის პრობლემას, უფრო მეგონა რომ ბეტმენზე იქნებოდა, მეტად უსაც ქვაძია. Batman Death in the Family. არ Bad Blood. Damian Wayne-ის პერსონაჟი მომწონს, ვიმეორებ. აი ესეთი არის, როგორც ასასინების და რასაგულის მიერ გაზრდილი ბავშვი იქნებოდა, ლაწირაკია, მაგრამ აი ბეტმენთან ერთად როცა არის იხვეწება. აი Injustice-ში მომწონს კიდე Damian Wayne-ის სიუჟეტი, ესე რომ თქვა. Hell to Pay Swiss Squad-ი ჩემთვის ცოტა ისეთია. აა, აღჩევსვამდი. კატომენზი არის, ხო? დენ და არ მომწონს. Batman Beyond-ის spin-off ფილმები არა უშავს, მაგრამ ბევრაჩობს შოუ. Superman Batman Public Enemies კარგია, ძველია ცოტა, შეიძლება რაღაც ანიმაციის პრობლემა იყოს, მაგრამ კარგია. Ну, დღეს გადასახედავთ, რას გირჩევთ და უყურებთ. რამდენი კარგი კომიქსი არსებობს კიდე? ბევრი არ არის, აქ ვაკურდებათ, როის მიხედვით შეიძლება მომდენო მოვიდეს, არ მახსოვს ეს რომელია. Shazam-ის, ну, არ მინდა რომ აქ შევსვა. ბატონის არა უშავს. Unbound-ი Superman-ის კარგია, ჩემთვის კარგია. Ну, არა უშავს. Crossover-ი, აი, anime და Batman-ი crossover-ი, ცოტა უცნაური, აი, CGI-ის პრობლემაა რეალურად. უკეთესად შეიძლება დაგაკეთებულიყო რა. აგ ჩემთვის არ არის კომიქსებში. არა. უბრალოდ არ გიჩვენე. Lego-ს ყოველას გირჩევთ, ისე რომ გასართობად თუ ამოვწუროთ ყოველაფერს, ეხლა როგორც კომიქსები და სიუჟეტი რო გავესნო DC-ს extended სამყაროს, ისე ვაფასე. მუნდომ ეს Bloodlines კარგი იყო, ბესი მსახურებს. არა უშავდა, მაგრამ Batman-ი ყოველასთან და აი ყოველასთან კარგი რო გამოდის, მაინც სცენარი Batman-ი თუ არის, Death in the Family. რა თქმა უნდა, ეი უკეთ აი კომიქსის მიხედვით, სადაც ესაც იმსახურებ და ჩემი აზრით უკეთესად შეიძლება და Gotham Knight-იც ეი მარტივი. Ну, ძირთად Batman-ზე არის და აი Batman-ი არის cash cow რა, ან ძირთადად შემოდის ბიუჯეტი Batman-ის დამსახურებაა, რომ მაგარი, მაგრამ Batman-ის გარდა ძალიან მაგარი პერსონაჟები ყავს DC-ის. მაგრამ უბრალოდ ანიმაციები არ გამოდის და ადაპტაციები კარგი. იმიტომ რომ ბევრს ფულს არ დებენ შესაბამისად. პროდიუსერებიც ისეთები არიან, რომელსაც არ აინტერესებთ, ხო? ჩემთვის აქ არის Lego Batman-ს. აი Lego-ს უბრალოდ ყოველას ქვემოცვამ, მაგრამ გირჩევთ, საინტერესოა, გაერთვით თუ პერსონაჟები კარგად იცით, მით უმეტეს inside joke-ებია. Jonah Hex მომწონდა, ფილმის თუ გახსოვთ, Josh Brolin რო თამაშობს, ან Thanos-ი თამაშობს და DC-ში იყო. გასართობია, გაიგებთ პერსონაჟს, ну, აქ შევსვამთ. Spectre-ის საინტერესო პერსონაჟია, უბრალოდ მეც გაიცნობით. გთხოვთ the science არა უშავდა. ბესი მსახურებს. Harley Quinn-ზე იმდენად ფილმები არ არის კარგი ჩემი აზრით. Vixens. Ну, AC, აი სადღაც Arrow-ს და Flash-იც როა, აი სადღაც CW-ს ვერსია, აი სადღაც ტელევიზია CW-ის ისიც და Arrow, Flash-ი
და ეგეთი სერიალები, სადაც სუპერგოლი, ეგეთი სერიალები, სადაც გადიოდა მისი ანიმაციური სერიალია და საინტერესოც რამდენიმე სერია. ცუდი არ არის. Titans გამიმეორებს რა აქ არის. ჯონ სტუარტის გენლათერი მომწონს, მაგრამ უკეთეს იმსახურებს. ასე შოუს გირჩევთ, გამიმეორებს კიდე Young Justice გირჩევთ, ძალიან მაგარია. Superman-ი და Shazam-ი, ეს მოკლე ფილმია, ხო მე მგონი. სადაც აქ ჩავსვამდი. ეს უფრო მაგა ვერ ჩავსვამროთ. მე მგონი არის 1 საათიანიც არ არის. სადაც აქ ჩემთვის ეს question-ია, არ ვიცი ვერ ვიხსენე. Green Arrow. არ არის კარგი ჩემია. კატმომენზე უკეთესი შეიძლებაოდა, სადღაც საკმაოდ იმსახურებს. აი ამ ბოლოს ვერ ვიხსენებ. სლოუზერს არ ვერ ვიხსენებ სიმართლე რომ ვთქვა. ბუბიტლის ფილმი არ მომეწონა. ძალიან ცუდი და ტიპიური იყო. იმის მიუხედავად ჯეიმს განმა თქვა რომ ეს არის ახალი DC-ის დასაწყისიო. ახალი DC-ის დასაწყისი იქნება, როცა ახალი ბეტმენი და სუპერმენი გვესვლინება ვინ არის სამყაროში. არა უშავდა მე მგონი აქ ჩავსო. ვერ ვიხსენებ. ну карги იყო ჯონ კონსტანტინზე მეორე რაც არ უნდა იყოს შესანიშნავია მაინც მომწონს და კიანურის ვისურვებდი რომ დაბრუნდეს იმის მიუხედავად რომ შეიძლება აღარჯდება გეგმებში მე კიანურივსი ძალიან უყვარს როგორც სახეობა და მისი კონსტანტინის მომწონდა ну არა უშავს არ ვიცი ეს უკვე ჩემი იურისდიქციის გარეთ დგას ეს ცოტა ისეთებია რომ ტინტატანებს რამდენიმე ფილმიც მაგრამ აი ისეთებია რომ ან ბევრი არ არის. აი რებირთის დროს რაც გამოვიდა ბევრი ახალი და New 52-ში. ნუ ჰალი ქვინის ანიმაციურ სერიას ყოველს გირჩევთ ეს ფილმი. მე მგონი არ ვიცი, არ რამდენიმე რაღაც დრო უყურე, მაგრამ არ მომეწონა. მაგრამ სერიალი რადგან კარგი არის, ჰალი ქვინზე გირჩევთ რომ ყოველ უყუროთ. ესეთი არის, ბევრი არისო. ანიმაციური სერიალებიც რო შევაფასო უკეთესი storyline-ები და უფრო გრძელი არის. ან რთულია 120 წუთში ანიმაციურ ფილმში ჩაატიო კარგი კომიქსი. ამიტომ ანიმაციურ სერიალებსაც ვნახავ, DC-საც და Marvel-ს ერთად, მაგრამ DC არის ერთად რომ კარგად გადმოაქვს. Marvel-ს საკი გავიხილავ, ჩემ ვიდეოსაც გირჩევდით ფილმებზე და შოუებზე, ასე კომიქსებზე. მადლობა დიდი, ნახვამდის. შეხვედრამდე.